დედა მე გვატოვა, ანუ სარკომა მქონდა და ფინანსების გამო ვერ ვმკურნალეთ და სამწუხაროდ გარდაიცვალა. 3 წლის შემდეგ ვზდი მე. ბავშვებს სჭირდებათ, რა თქმა უნდა, დიდი დახმარება. ესენი არიან ოღლები დარჩენილები, დედის გარეშე აქ ბევრი წერი ხდება. შვილებს გადაყოლილი დედა იყო, რაც დედა აღარ გვყავს, ჩვენი ცხოვრებაც სულ უკან წავიდა. არიან გაჭირებულები, ხან სახლში არიან ქირით, ხან მეორეში ქირის გადახდის საშუალებაც არა აქვთ. მამამისი მუშაობს მართალი, მაგრამ ოთხ ბიჭს და ოთხ შვილს გაზოდა უნდა მე მგონი და ამ კაცისთვის ძალიან ძნელია ეს ამ პრობლემის მოგვარება. ბავშვებს რაც სჭირდებათ ჩასაცმელი ახლა სასკოლოდ ეს ბაგაჟში მიდის. ოცნებობ იმაზე, რომ ჩემი საკუთარი სახლი მქონდეს და ჩემს ძმებთან ბედნიერად და კარგად ვცხოვრობდე. ძალიან დიდი მადლობელი დავრჩები, ვინც გვერდში დაგვიდგება. ღმერთმა მას მაგათ გადაუხადოს ის პატივისცემა, რაც ჩვენთვის გაიმეტებენ უფალი ფარა და მის ოჯახებს და ყოველთვის დალოცვილები ყოფილიყვნენ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით..